სალმებით მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ვალეს სალოცავთან კათოლიკური ხატებისა და ლოცვების წიგნების დაწვის ფაქტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ვალეში მცხოვრები კათოლიკე შოთა გიქოშვილი და ასევე ვალეში მცხოვრები მართლმადიდებელი რობი ზონკოპაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. წმინდა ნინოს სახელობის სალოცავი, რომელიც სოფელ ვალეში გზის პირზე მდებარეობს, სალოცავთან, რომელიც გზის პირზე მდებარეობს, დაიწყო კათოლიკური ლოცვის წიგნები და ხატები. ამ სალოცავში ლოცულობენ როგორც მართლმადიდებლები, ასევე კათოლიკეები მრავალი წელია, თუმცა ეს სალოცავი დავის საგანი ადგილობრივებს შორის არასდროს გამხდარა. შემთხვევა მოხდა 12 მარტს და თქვენით მინდა დავიწყო, თქვენ იყავით პირველი, ესე ვთქვათ, ვინც ნახა ეს ფაქტი, უბრალოდ ვინც გავცელა ინფორმაცია სოციალურ ქსელში ამის შესახებ. რა ნახეთ ადგილზე, როდესაც მიხვედით, იმიტომ რომ ფოტოები, რომლებიც თქვენ გავცელეთ, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ცეცხლი ეკიდა და ყვავილი ასდიო და საკმაოდ სწრაფად მიხვედით ადგილზე. მოგესალმებით პირველ რიგში. მოკლედ ის, რაც დევს სოციალურ ქსელში, Facebook-ში კონკრეტულად, რაც ნახე, რაც თქვი, ის ნახე. იმაზე მეტი არ ყოფილა. ანუ მოცემულ სიტუაციაში, მოცემულ ადგილზე იყო ის წიგნები და ის ხატები, რომელიც ასახულია ფოტოებზე, რომელიც დადებულია Facebook-ზე და რომელიც ამჟამად არამარტო Facebook-ზე, არამედ სხვადასხვა მედია საშუალებებმა გამოიყენა. როგორ ფიქრობთ, როდესაც თქვენ მიხვედით, დაგხვდათ იქ ვინმე ადგილზე, იყო ხალხი შეკრებილი, როცა თქვენ მიხვედით? როდესაც მე მივედი, არავინ არ იყო, მხოლოდ და მხოლოდ ის პიროვნება იყო, ვინც მე ამის შესახებ შემატყობინა და იმ ადგილზე იმ მომენტში არავინ არ ყოფილა. თქვენ ამ პიროვნების ვინაობას არ ამჟღავნებთ, ეს ჩვენ მაშინაც გვაინტერესებდა, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდით, თუმცა ხა საინტერესოა თვითონ ამ პიროვნებამ თუ ნახა ის, ვინ გააჩინა ცეცხლი. ჩემი ინფორმაციით იმ პიროვნებასაც არ უნახავს კონკრეტული, კონკრეტულად ვინ გააჩინა ეს ცეცხლი და ვინ იყო ამისი გამკეთებელი, კონკრეტულად არ უნახავ თვითონ. უბრალოდ რაც ნახა, იმანაც ის შემოტყობინა და მეც იგივე. ეხა ბატონებო, შემთხვევა რომ მოხდა, ჯერ კიდევ არ იყო 6 საათი გამხდარი, იყო დღე, არ იყო ღამე და თავშივი აღნიშნე რომ ეს სალოცავი მდებარეობს გზის პირზე, თქვენ როგორ ფიქრობთ ამ ფაქტს, თვით მხილველი თუ ეყოლება? ჯერ თქვენ შეგიყვანეს შეცდომა მასში რომ მარტო კათოლიკური ხატები და წიგნები დაიჭო, ამან რო გადაიღო სურათი, იქ ხო იყო მართლმადიდებელი ჟურნალისტ კარიბჭის ნაგლეჯი, ნამწვილი, ის ისეთორ გადაიღო. ანუ ეს მაინტერესებს. დაიწვა, ერთიც დაიწვა და მეორეც. ეს შეცდომაა, რომ მარტო კათოლიკური ხატები დაიწვა და წიგნები. აგებულებაა სურათები. აქ იმდენი ხატებია კათოლიკური მისტეთრული გადაიღო. აგერ ნახეთ? ია. დაი ინფორმარება ნახეთ. ყველა სურათები ნახეთ. საფუძვლად ჩვენ არ გვაქვს ახლა ტექნიკურად ამისი ჩვენების საშუალება, მე ოპერატორის ინფორმაცია დაიწვა და მეორე დაიწვა. ეს არის ქსეროასლი და არ ვიცი რამდენად შეძლებს ამის აღებას. მე რადიო მსმენელისთვის განმარტავ, რომ ძალიან ცუდად ჩანს ქსეროასლზე, ჩანს ხატები, თუმცა ეს არის თვითონ სალოცავში გადაღებული ხატებია, ხო ბატონობიზონ? ეს სალოცავში გადაღებული ხატებია, რაც ახსნათ. ეხლა ჩვენც დავაფიქსირეთ, დიახ, რომ სალოცავში არის როგორც მართლმადიდებლური ხატები, ასევე არის კათოლიკური ხატებიც, თუმცა თქვენ დამწვარში შენიშნეთ და იქ რაც იყო დამწვარი მასა იქ და შენიშნეთ მართლმადიდებლური. არა. მაგრამ იქ ვინც ნახა, რომელიც როსტაიორის ჟურნალისტები რო იყვნენ, იქ აჩვენა რომ აი ეს არის კარიბჭის ჟურნალ, კარიბჭის ნამწვილი. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენ შეკითხვას მინდა რომ დავუბრუნდეთ ბატონობიზონ, ჯერ ისევ დღე იყო, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, თქვენ ფიქრობთ რომ თვითმხილველი ეყოლება ამ მოვლენას? იქ ისე როგორ არის, გამლელი კათოლიკეა თუ მართლმადიდებელი გაივლის, იღებს ამ სანთელ დათვს, მიდის და აქ ვიღაცა ისეთი პიროვნება, ორი ვერსია აქვს. ან ერთ გააკეთა სპეციალური ან და დაანთო სანთელი, გადამომავალი, გადმოვარდა სანთელი, ხალი ჩაიყო. იმ ხალიჩას მოეკიდა და ეს ნამდვილად გამოიტანა გარეთ, შეიძლება ეს დალაგების მომენტში ეს ყდაც იყო მოხეული ან რაღაცა. და ის თორე არის მეორე ვერსიაც, ვიღაცამ სპეციალურად გააკეთა რომ დაეპირისპირებინა
მართლმადიდებლი და კათოლიკეები. ეხა ამ ვერსიასთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება უფრო ვრცლად გაინტერესებს, თუმცა ხა ძალიან ბევრი შეკითხვა დაისვა იმასთან დაკავშირებით, თუ რას შეიძლება უკავშირდებოდეს მომხდარი. ჩვენ ეს შეკითხვა ბუნებრივია თქვენთანაც გვაქვს, თუმცა ხა ვალეშიც ესე ვთქვათ გავაკეთეთ გამოკითხვა, ჩვენ ვკითხეთ ვალეში მცხოვრებლებს, როგორც კათოლიკებს ბუნებრივია ასევე მართლმადიდებლებს, თუ რას უკავშირებენ ისინი მომხდარ ფაქტს და მოდით მოვისმინოთ გამოკითხვა ამის შესახებ. კათოლიკური ხატების და სალოცვის წიგნების დაწვას, აი რას უკავშირებთ თქვენ? მორაფეს ახლა ისეთი ვარიანტი აქვს, რომ ვერ გავიგებთ რა, უფრო ბავშვი მას მივაწერ ასეთ რამეს, არ ამგონია რომ რაღაცა დაპირისპირება და რაღაცა თითქოს ასეთი ლაპარაკი იყო, მაგრამ არ ამგონია. ეგენი არ არის ტრები ქვეყნისა და მურჩა სხვა არაფერი. საერთოდ წიგნის დაწვის გაუგია, გინდა რა რა წიგნის გინდა იყოს, არ შეიძლება. სწორად თრალი იყო, თორემ ხიდები არ გააკეთეს. ვინც გააკეთეს ის ყოფილა ის ხატებთან რა საქმეა, თუ ის ვინც და იყოს. ეგ არის სიწმინდეა. ერი სიწმინდეა და მაგისთან გაგაფუჭი დაწვევის შე ის ერის მოღალატე, ოი ეს გამოდის. მე უკავშირებ არა ადამიანობას, ბოროტობას და შეუგნებელი ყოფილა ის ვიღაცა ადამიანი კი არ ყოფილა, მხეცი ყოფილა. როგორ ფიქრობთ, რა მიზანი შეიძლება და ქონოდა იმას, ვინც ამას აკეთებს? მაგას ვერ გეტყვი. იმიტომ ვერ გეტყვი, რომ რავი რა მიზანი აქვს, რა უნდოდა, რას ერჩოდა ხატები. კაცთან თუ გაქვს, მიდი კაც გაეცი პასუხი. რა გინდა ხატებთან კაცო? ნუ ეს არასტორი საქციელია. ეს ეკლესია ხო? დედამიწაზე ხო? ბუდისტიც არის, კათოლიკეც არის, მართლმადიდებელიც არის, მაგრამ როგორ შეიძლება კაცო? ეს წმინდა რელიგია ხო? ქრისტიანი ხალხი ვართ. არ ვიცი ვისი რისი და რატო, მაგრამ მიზანმიმართული კმედებაა ეს. კიდევ მეორე, არ ვიცი ვისი. უკავშირებ უბრალოდ არა ადამიანობას და ვანდალიზმს. ცდილობენ ამ გზით ალბათ. დავამატებ, ცდილობენ ჩამოაგდონ ხელახლა შუღლი ამოსახლეობაში, მოსახლეობის განსხვავებულ სხვადასხვა აღსარებლობის მქონე მაცხოვრებლებში. რა ვიცი, რომ ვის დავაბრალო ხალო, ამოვალ დავგვი და ვასუფთავებ ხოლმე, მივდივარ ისევ, რა ვიცი რა, რითი რა ხდება, ვერ გავიგეთ. ვის შეიძლება, ან რა მიზნით შეიძლება რომ გაკეთება? არ ვიცი, გენაცვალე. მე რა უკავშირო, რა ვიცი რა, მაგის გამკეთებელი უნდა დაისაჯოს. მეტი რა გითხრა? როგორ ფიქრობთ, რა მიზნით შეიძლება რომ გაეკეთებინათ ეს? არ ვიცი, შვილო, ვერ გეტყვი. აბა რა ვიცი, აი რა ვიცი, რა გითხრათ, რატო მოხდა? ნორმალური ადამიანი მაგას არ გააკეთებს. მაგ ყველა кай ხალხი ცხოვრობს, გემრიელად, აი ჩახუტებული ცხოვრობს და არავინ არ მაგ საქმეს არ გააკეთებდა რა. ეგ შუღლი არავისგან არ იფიქროთ რა. ჩვენ ვბრუნდებით ეთერში. როგორც მოვისმინეთ, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, არა ვერავინ ვერავის ვერ აბრალებს, ისმის მხოლოდ ერთი ის ამ გამოკითხვაში, რომ შესაძლოა ეს იყოს ორი კონფესიის ადამიანებს შორის დაპირისპირების მიზნით გაკეთებული. რას უკავშირებთ თქვენ შოთა ამ ფაქტს? რა მიზანი შეიძლებოდა ჰქონოდა იმას, ვინც ამას აკეთებდა? ახლა ისევ გავამეორებ, რომ კონკრეტულ მიზანს მე ვერ გეტყვით, აი ვერ მიუთითებ მიზნის მიმართულებას, ასე რომ ვთქვათ, იყო ნებისმიერი შეიძლება, ნებისმიერი მიზანი შესაძლებელია ყოფილიყო, როგორც შუღლის ჩამოგდება ჩვენსა და ჩვენს ძმებს შორის, მართლმადებლებს შორის, როგორც უბრალოდ მოსახლეობას შორის, რატომ ან შეიძლება უბრალოდ სულელური ხუმრობა, მოდი ასე დავარქვათ, ვეღასის მხრიდან ყოფილიყო. თუმცა მე წავიკითხე, როგორც ჯუზეპე პაზოტოს, ჩვენი ლათინ კათოლიკეთა სამოციქულო ადმინისტრატორის ეპისკოპოსის განცხადება, ასევე წავიკითხე მეუფე თეოდორეს განცხადება და შესანიშნავად თქვეს ერთმოს და მეორემოს, რომ როგორც მამა თეოდორემ აღნიშნა, თქვა გარკვევით, რომ ეს არის ან ფსიქიურად გაუწონასწორებელი ადამიანის ჩადენილი, ან კონკრეტული მიზანმიმართული. ყველა ამბობს ერთ და იგივეს, ან ალბათ. ჩვენ უბრალოდ პასუხისგებელი ვართ ყველა შემთხვევაში, რომ როგორც ეპისკოპოსმა თქვა ჯუზეპე პაზონო, ვაშენოთ მომავალი ერთად, პასუხისგებლობა ვიღოთ აი ამ მომავალზე ერთად და არ უნდა გავიყოთ არანაირად პირიქით. ჩვენ ახლა ყველა ვარიანტში ერთად უნდა ვიყოთ და ერთად უნდა ველზებოთ ის, თუ რატომ ჩვენ უნდა ვიყოთ ისევ ვიმეორებ ერთად და არა გაყოფილი. თქვენ რას უკავშირებთ ბატონობის, რა მიზანი შეიძლება ჰქონოდა ამის გამკეთებელს? რუჩეგანაც გითხარით,
შეიძლება შეუგნებლად მოუხდა ან ვიღაცა ჯგუფია რომელსაც უნდა რომ მართმადებლები კათოლიკები დააპირისპიროს. ვინ შეიძლება ესეთი ჯგუფი იყოს ბატონობისთვის? ადამიანები რას გავედით? წინდა წინობები არ გასაზრავ ხო? ეს არის ვანდალიზმი სხვა არაფერი. რაში შეიძლება აწყობდეთ აი სოფელში მსგავსი პროვოკაციის მოწყობა? ალბათ ვერაუტანიათ რომ მართმადებლები კათოლიკები სიყვარულით და ძმობით ცხოვრობენ ერთმანეთთან. კაი ურთიერთობით ცხოვრობთ ამდენი წლის მანძილზე. და ალბათ ვიღაცებს არ მოსწონს რომ ასე სიყვარულით და სიკეთით ვართ ერთმანეთთან. დიახა, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდით, ჩვენთან ერთი მასალა მოვამზადეთ. არავის სოფელში, არც კათოლიკეს და არც მართლმადიდებელს არ უთქვამს, რომ ოდესმე ამ ორ თემს შორის რაიმე შუღლი ან დაპირისპირება იყო. როგორია თქვენი მეზობლური ურთიერთობები? არის სოფელში როგორც კათოლიკური ეკლესია, ასევე არის მართლმადიდებლური ეკლესიები? არის მართლმადიდებლური ეკლესია, არის კათოლიკური. ყველა დღე სასწაულებზე მართლმადიდებლები ნადიან კათოლიკურ ეკლესიებში, კათოლიკები მოდიან მართლმადიდებელ ეკლესიებში, ყველა დღე სასწაულებზე. ერთმანეთს ულოცავთ დღე სასწაულებზე? ერთმანეთს ულოცავთ, დაჟე ოჯახებში მივდივართ ხოლმე ერთმანეთთან. ბატონო, როგორც კი ეს ფაქტი მოხდა, თითქმის მალევე ჩაერთო პოლიცია და დაიწყო საქმეზე ძიება. ჩვენ გვინტერესებს პირადად, რადგან თქვენ იყავით პირველი, კიდევ ერთხელ აღნიშნა, ვინც გაავრცელა ეს ინფორმაცია, თუ დაგკითხათ პოლიციამ და ძირითადად რა იყო ეს შეკითხვები? კი ბატონო, პოლიციამ იმავე დღეს დამკითხა, ანუ დამისვეს კითხვები, მე სიგივე პასუხები გავეცი, რასაც ყოველთვის მეორებ, რაც დავინახე ის ინფორმაცია მივაწოდე და ვუთხარი, რომ მივედი კონკრეტულ აღნიშნულ ადგილზე დარეკვის შემდგომ, გადავიღე სურათები და მე პოლიციასაც ვუთხარი. ეს იმიტომ არ დამიდია ინტერნეტში, არ გამოცელებია ფეისბუქით, რომ ამის გამომეწვია რაიმე დაძაბულობა. პირიქით, მე მინოდა რომ ყველას გვენახა, ყველას ენახა, იმიტომ რომ დღეს თუ მოხდა ეს, ყველ შესაძლებელია იგივე მართლმადიდებლური ეკლესიის კარი, იგივე კათოლიკური ეკლესიის კარი შეამტრიონ, დაწვან, გააფუჭონ და უარესი ვანდალიზმი ჩაიდინონ. ეს იყო ჩემი მიზანი, იმიტომ რომ ყველას გვენახა, საზოგადოებას ენახა, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად და არ უნდა მისცეთ უფლება. ეს იქნება კათოლიკური წიგნები და ხატები, მართლმადიდებლური წიგნები და ხატები, სომხური სამოციქულო ეკლესიის, თუ ნებისმიერი აღსარებლობის ან რელიგიის, ეს ნებისმიერ შემთხვევაში არის ვანდალიზმი და ჩემი მიზანი იყო პოლიციას ეს გამომართე, რომ მიზანი იყო დაენახა საზოგადოებას და ამით მოხდეს როგორც მინიმუმ პრევენციის მცდელობა. სამართალდამცავების მხრიდან, რა თქმა უნდა, სამართალდამცავები მედია გამოიძიებენ, უკვე დასწრებულია ძიება, მაგრამ ჩვენც უნდა გვქონდეს ჩვენი რეაქცია, ჩვენ რეაქციაში არ გულისხმობ ძალადობას არანაირად, პირიქით, ჩვენ უნდა გვქონდეს ჩვენი რეაქცია პასუხით. ეს ის პასუხია, როდესაც ჩვენ აი ასე საზოგადოდ ვასაჯაროებთ ინფორმაციას, რაც ვანდალიზმს ეხება და ამით ჩვენ გზას ვუჭრით ყველა ამის ჩამდენს, ამის ჩადენის მსურველს სამომავლოდ, რომ იგივე გაიმეროს, იმიტომ რომ ჩვენ თუ ეხლა არ გვექნებოდა რეაქცია და რეაგირება, ხვალ უარესი შეიძლება და მომხდარიყო, მაგრამ ხვალ უკვე ვეღარ გაბედავენ, იმიტომ რომ ჩვენ ერთად კათოლიკე თუ მართლმადიდებელი თემი ერთად ვიდექით, ანუ თუ ვაჩვენებთ ჩვენ ამ ერთად ყოფნას და დავდგებით, ის ვეღარ გაბედავს, ვინც არ უნდა იყოს ეს რემლებში კათოლიკე იყოს, ეს მართლმადიდებელი იყოს, ეს სომხური წესი. ნებისმიერი ადამიანი ვისაც სურს რომ რაიმე მსგავსი მოხდეს. ნებისმიერი ვანდალური ფაქტის აქტის ჩამდენი სურველი და სამომავლოდ დამგეგმავი უბრალოდ უნდა დაისაჯოს. დიახ, გამოძიებასთან დაკავშირებით მინდა თქვენი მოსაზრებაც მოგისმინა ბატონო ბიზან. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ის დღეს იმ ადამიანებისთვის, ვინც ცხოვრობს ვალეში, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნეს ეს ფაქტი გამოძიებული და იქნეს ჭეშმარიტება დადგენილი, თუ ვინ რა მიზნით გააკეთა? ყველა ვალეში მაცხრებელი ყველა იმას ფიქრობს და ელოდება, რომ გამოძიებამ ჭეშმარიტება დაადგინოს, რომ ეს გაურკვევლობა, ესე იგი ჩაიფარცხოს, რომ ხალხი მართლმადიდებელი და კათოლიკე ცუდი განზრახვით ერთმანეთთან არ დაუპირისპირდეს. მთავარი ეს არის, გამოძიებამ უნდა დაადგინოს, რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია, რომ ეს ფაქტი, რაც მოხდა, გარკვეულწილად
მაპროვოცირებელი გახდეს იმის, რომ რაღაცა ეჭვები მაინც გაჩნდეს ამ ორ თემს შორის ერთმანეთთან დაკავშირებით. მე იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება. ჩვენ მოსახლეობაში ეს არ მოხდება. დაპირისპირება არ მოხდება არასდროს. ამის იმედი მაქვს. კიდევ ერთი ვერსია, რაზეც ვალეში საუბრობდნენ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, იყო ის, რომ ამ შემთხვევაში ეს დისკუსია უფრო გაიშალა სოციალურ ქსელებში, ვიდრე მედიაში, რომ აქ გროვდება ძალიან ბევრი ჟურნალ-გაზეთი, რომელიც აღარ სჭირდებათ, სახოცავი არის პატარა, შესაძლოა იქ ადგილიც აღარ იყო და ესე ვთქვათ, დალაგების დროს გადაწყვიტეს, რომ დაეწვათ. ამ ვერსიას რამდენად აქვს საფუძველი, ბატონო, და თქვენ როგორ ფიქრობთ და თქვენთანაც მექნება იგივე შეკითხვა, ბატონობის? მე ახლა ალბათ ბატონო რობიზონის და მეთანხმება, რომ არც ერთ ეკლესიაში, არც ერთ მოსახლეს ყოველ შემთხვევაში კუბან ყოფილს არ მოსდის თავში აზრად, კი ბატონო, სამოსველო პატარაა, ბევრი ლოცვის წიგნები მიაქვთ იქ როგორც კათოლიკებს, ისე მართლმადიდებლებს ხატები, მაგრამ არ ამგონია ვინმეს მოსდიოდეს თავში აზრად, რომ ხატები გამოიტანოს და წიგნები იმიტომ დაწვას, რომ იქ ბევრია და იქ სამი ცალი ერთნაირი წიგნი ძებს და მოდი ორი დავწვათ, რომ ერთი ხომ მაინც დარჩება. ესე. თქვენც ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ აქ ლოცვის წიგნები იყო და მწვარი და არა დაუშვათ მაგალითად როგორც სოციალურ ქსელში იწერებოდა, დაუშვათ რაღაცა ჟურნალ გაზეთები, რომელიც რელიგიური მიმართულებით წერენ და გამოდიან. კი ბატონო, სოციალურ ქსელში ბევრი სხვადასხვა ინფორმაციას გავრცელდა, მე მაგალითად აქვე ვიტყვი, რომ ვერ დავეთანხმები რუსთავი იორის უკაცრავად მოდი შეიძლება თქვენი განხილვის თემა არის, უბრალოდ თქვენ ამ ვერსიასთან დაკავშირებით. მე მეორე გამორიცხული არაფერი არ არის. დიახ, თუმცა კითხეთ ამის შესახებ ჩვენ იქვე გზის პირზე მცხოვრებს ავთანდილ კაკაჩიშვილს, ეს კაცი აცხადებს, რომ ის თითქმის ყოველ დღე დადის სალოცავში სანთლის ასანთებად და მან კატეგორიულად გამორიცხა ის ფაქტი, რომ შესაძლებელი იყო აი ასე შეგნებულად მოეკიდებინა ვინმეს ცეცხლი აქ თუნდაც ჟურნალ გაზეთებისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს ამ ვერსიას არსებობის საფუძველი? ოჯახებია და მოაქვს ესე ძალიან დაუგროვდა ოჯახში ეს საეკლესიო ჟურნალ გაზეთი ხატები და მოაქვს აწყობენ იქ იმის დრო დასაწყვილი ყოფილი ეს მე პატრონები ვისაც ოჯახში ქონდა ეს ცეტი დაწვავდა ხატის დაწვარეს რაღაც დიდი ცოდვა ანუ აქ ასეთი ჟურნალ გაზეთები მოაქვს როგორც მართლმადიდებლებს ასევე კათოლიკეებს ასია ხო? რა თქმა უნდა იქ რომ დაიწყო ეგ გეობა, მე კიდევ ვიმეორე, ეს მე უფრო ამობრო შემთხვევით მოხდა ვიღაცას. ეს ამბავი. დალაგების დროს სანთელი შანგილიდან გადმოვარდა, მოეკიდა ცეცხლი რაღაცას, ან დალაგების დროს იქ ნაგლეჯი ფურცლები იყო ის, ყდამოჩლილი რაღაცები, ესენი გაიტანა დაწვა. ხო და თუ ვინმე შემთხვევით მოუვიდა, რთული იყო ეთქვა, რომ ხანძარი ჩნდებოდა სალოცავში და შემდგომ ვეცადე რომ ეს გამომეტანა გარეთ. დაუშვათ თუ ამ ვერსიას მიუყვებით, როგორ ფიქრობთ? თუ შემთხვევით მომივიდა და ამას ვიტყვიროთ, სალოცავი გადავარჩინე და იმიტომ გამომიტანე ესენი გარეთ. აი ეს პიროვნება ამას ვერ ამობს და ანდა შეიძლება კიდე ეგ არის დივერსიული რაღაც გაკეთება, რომ გადაკიდონ მართლმადიდებლებს და კათოლიკებს. ოდესმე რაიმე მსგავსი ფაქტი თუ ყოფილა სოფელში? არასდროს. არასდროს. 32 წლის ვარ და ჯერ არ მსმენია და არ ვიცი. დღემდე ყოველ შემთხვევაში აქამდე. მსგავსი ფაქტი არ მსმენია. თუმცა ეხა როგორი შესაძლებელია ჩვენ შორის ჯერ ერთი ვიმეორებ, რომ არ არის არანაირი პტრული ღმერთმა დაგვიფაროს ურთიერთობა პირიქით. ყველა კარგი სალამი და მე მაგალითად ჩემ პირად გამოსtildeებას თუ არავის თავზე არ ვახრო, მაგრამ ყოველ 7 იანვარს მე სადაც არ უნდა ვიყო და ხშირად ვალეში მიწევს რომ ეკლესიაში მივიდა ხომ მართლმადებლის ანუ ამოსალური სტილის შობის აღსანიშნავად, იმიტომ რომ ის არის ჩემთვისაც ის ზეიმია და ასე ფიქრობ შესაძლებელია ყველა ბევრი მადგანი ვალეში და არ შეიძლება ეს რომ
რაღაცა სპეციალურად ასე გაგვიკეთოს, რომ აი ხალხი ერთმანეს წაჭუბოს და გააჩინოს მე დავა. დიახ, ბატონობზე რომ მე თქვენს ვერსიას მინდა მივუბრუნდე, რომ შესაძლოა ვიღაცას შემთხვევით მოუხდა, ან თუნდაც შესაძლოა ვიღაცას არა იმ ადამიანს, ვინც ამის დალაგებას ცდილობდა. როგორ ფიქრობთ, აი ამ დროს თუ შემთხვევით მოხდა, რატომ მოხდა ისე, რომ მხოლოდ კათოლიკური ლოცვის წიგნები და ხატები დაიწვა? როგორ ფიქრობთ თქვენ? მე ძანათავნიშნ, იქ იყო ჟურნალი კარიბჭე. ნახეთ ეს თქვენ, იმიტომ რომ ძნელად ირჩეოდა ნამწვავში რა იყო ნამწვარი. აი ალბათ ამის აღარ ნახულა იქ იმ კაცმა ნახა, რომ კარიბჭის ჟურნალ კარიბჭის ისიც იყო. არ შეიძლება რომ ვთქვა იქ, იმიტომ რომ იმან რომ გამოიტანა დაუშვათ, ხო? მარტო კათოლიკური გამოიტანა იქ, სულაც წერდა იქაც რამდენი კათოლიკური ხატები და წიგნებია კიდე იქა. მე გუშინ შევიდი და დავათვალიერე სპეციალურად. მაშინ გამოიტანდა ინახება, როგორც გამოიტანდა, გამოიტანდა კათოლიკური წიგნები ყველას დაწვა. თუ ეს დივერსია იყო. დიახ, თუმცა გარკვევით რაც ჩანდა, ისი თვალით დანახვაც შეიძლებოდა, მე ამაზე მაგ საუბარი, ანუ ის რაც ჟურნალისტებმაც ვნახეთ. ბატონო რობიზონ, რომ ამ შემთხვევაში იქ იყო მხოლოდ კათოლიკური ლოცვის წიგნები და ხატები დამწვარი. აი ამან გააჩინა კითხვები, ამან გააჩინა ეჭვები და ამიტომ მიიქცია განსაკუთრებით ინტერესი. მართლმადებლო შვიდგზის ლოცვის პატარა წიგნი. დამწვარ წიგნებს შორის იყო ბატონო რობიზონ. ნახეთ ხოლმე ეს. მომიჩნიეთ, რახან იქ აღარ არის ადგილზე. ეს იგი ის დაიწვა. მხოლოდ ამის მიხედვით კი არა, აბა აბა რა თქმა უნდა. მე ხო უნდა ვიცოდე რომ ის წიგნი იდო იქ. აღარ არის. რა იქნა? ეს იგი ის მიაყოლა დაწვა ვიღაც შეუგნე, ვიღაცამ შეუგნებლად თუ ეს ხალხი გადაკიდოს ერთმანეთს. იმან გააკეთა შეგნებულად ვიღაცა იყო. ეს ვერსიაც არის. თორე მართლმადებელი კათოლიკები შერეული ათობით ოჯახია. როგორ შეიძლება ჩვენი ერთმანეთის დაპირისპირება? ეს არ მოხდება არასდროს. და ამ დღეებშიც, როგორც ვიცით, არც ყოფილა, თუნდაც ამ ფაქტის შემდეგ სოფელში რაიმე მსგავსი ფაქტებს შორის. დიახ, ერთი რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის სახალხო დამცველის აპარატის განცხადება, სადაც ნათქვამია იმის შესახებ, რომ ამ შემთხვევაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმას, რომ გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ადგილობრივებს ჰქონდეთ ინფორმაცია. საინტერესოა თქვენ, მაგალითად პირადად თქვენ, რადგან პოლიციაში ციყავთ და დაიკითხეთ, თუ გაგცართოთ ინფორმაცია, რა ეტაპზეა გამოძიება, ან თუ დაუშვათ დაინიშნა ექსპერტიზები, ან თუ დაუშვათ იკვეთება გამოძიების, ასე ვთქვათ, გამოძიებაში ის, რომ აქ თუნდაც იყო რაღაცა მართლმადიდებლური ჟურნალისტ თუნდაც ნაწილი, ან ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ფაქტში, ხო? რაც შეეხება ახლა გამოძიება რომ დაწყებულია, ეს ზუსტად ვიცი, დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ ჩემი ვარაუდით ისიც ვიცი, რომ ეს ამოღებული საგნები, როგორც ნიმტკიცება, გადაგზავნილია ექსპერტიზაზე, თუმცა ჯერჯერობით რაიმე სხვა სახის ინფორმაციას არ ფლობა, ხომ მე ყოველდღიურად არ მეუბნება არავინ გამოძიების შედეგს და არც მეკითხულა ყოველდღიურად შედეგს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ. თუმცა ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია ჰქონდეთ, იმიტომ რომ ისეთი ფაქიზი თემა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი დეტალი ამ საქმეში. ჩემი აზრით, თავარია, რომ გამოძიებამ გამოიძიოს, გამოძიებამ გააკეთოს თავის საქმე. რა თქმა უნდა, საზოგადოებას ახლა რაც უფრო მეტი ეცოდინება და მეტი ინფორმაცია ექნება, კარგია, თუმცა შესაძლებელია, რომ გამოძიების ინტერესებიდან საჭირო არ იყოს ამისი ყოველწუთში და ყოველწუთიერი გამჟღავნება, ეს უკვე გამოძიების ინტერესებში და გამოძიების საქმეა, მე მაგაში რა თქმა უნდა ვერ ჩავერევი. და თუ გამოძიება გადაწყვეტს, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ინფორმაცია, დარწმუნებულია, რომ ამასაც იზავენ, რომ გააჟღერონ ეს ინფორმაცია მსვლელობის პროცესი, და თუ ჩათვლის, რომ ჩვენ უნდა ჯერჯერობით არ უნდა ვიცოდეთ ის რაღაც კონკრეტული რაღაც და შემდგომ უნდა ვიცოდეთ, ეს ამას უკვე თვითონ გადაწყვეტენ. დიახ, ბატონობზე, თქვენ რამდენად გაქვთ გამოძიების იმედი? ძალიან ბევრი საქმე, მათ შორის ჩვენს იქ სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენს გვერდით მომხდარი საქმეზე ვიცით, რომ ძიება დაწყებულა, თუმცა შემდგომ წლობით გაგრძელებულა, და როდესაც მაგალითად მედია და ჟურნალისტები ვკითხულობთ თუ რა ხდება ამ საქმეზე, პასუხი არის, რომ ვიძიებთ. უბრალოდ თქვენი მოლოდინი გვაინტერესებს, რამდენად გაქვთ იმისი მოლოდინი, რომ გამოძიება ამ კითხვებს პასუხს გასცემს? ალბათ თანდათან კიდე გამოიკვეთება, რომ შეიძლება ვიღაცამ დაინახა ეს ცეცხლი, ვინ გამოიტანა და ვინ დაანთო,
თუ როგორ მოხდა, ალბათ გამოძიება დაადგეს. სადღაცაც გაიჟღეროს ეს ინფორმაცია და გამოძიება დაადგეს, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტებას. რამდენად თანამშრომლებენ ადგილობრივები გამოძიებასთან, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აბსოლუტურად ყველა საქმის ძიების პროცესში. როგორ ფიქრობთ ხო? ახლა ახლოს მოსახლეობა ვინც იყო და ვინც აგერ ტელევიზორში დაკითხვა გასაუბრება იყო, ალბათ იმათან აქ ისინი უკვე დაიკითხნენ, ისინი იყვნენ გამომძიებელთან და იმათაც მეწოდეს რაღაც ინფორმაციები. მოკლედ, როგორც თქვენ აცხადებთ, ადგილობრივები თანამშრომლობენ გამოძიებასთან იმისთვის, რომ ჭეშმარიტება ამ ფაქტზე დადგინდეს. გამომძიებელთან იყვნენ ახალციხეში ჩამოსულები და იმათაც მიეწოდეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, გამოძიება ჭეშმარიტებას დაადგენს. დიახ, უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ჩვენი დრო იწურება და ბოლო შეკითხვა მინდა თქვენ დაგისვათ. ნაშოთა დაანონსდა, რომ ბზობის დღესასწაულზე ლიტურგია, რომელიც უნდა შესრულდეს კათოლიკურ ეკლესიაში, რომელიც მსვლელობით ეწყობა, პირველად მიმდინარე წლის 25 მარტს დაიწყება სწორედ იმ სალოცავიდან, სადაც დაიწვა კათოლიკური ხატები და ლოცვის წიგნები, თუმცა ბატონი რობიზონი ირწმუნება, რომ აქ არის მხოლოდ კათოლიკური, ამით და იმედი ამას გამოძიება გასცემს პასუხს. ჩვენ გვინდა გვითხრათ, რისი ჩვენება გინდათ ამ სვლელობით და რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება კათოლიკურმა ეკლესიამ? Ну, რაც შეეხება კათოლიკურმა ეკლესიამ, მოძღვარმა ვალის მოძღვარმა მიხეილშვილმა გადაწყვიტა, რომ ამ წელს ეს მსვლელობა ან მას პროცესია, ეგრესოდები პროცესია, ლიტურგიის წინა პროცესია დაიწყება ამ სამლოცველოდან და ჩვენ გვინდა ერთი რაღაცის ჩვენება არამარტო კათოლიკებს, არამარტო მართლმადიდებლებს, არამარტო კათოლიკებისთვის, არამარტო ყველასთვის, მარტო ერთი რაღაცის ჩვენება, რომ ჩვენ ყველანი ვართ ერთად და რომ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ვინ ვარ და ვინ არა ვარ, ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ ამით, რომ ჩვენ ვართ, ჩვენთვის თავი არის ის ღმერთი, რომელსაც ჩვენ მსახურებით ყველა. Да, сустат ეს ფაქტი, ანუ ეს ლიტურგია ზუსტად დაიწყება იმით, რომ ჩვენ мама მიხელმა როგორც აღნიშნა მე რასაუბრებში, ჩვენ ამით ასევე გსურს ვინოცოთ იმ ადამიანისთვის, იმ პიროვნებისთვის თუ პიროვნებებისთვის, ვინც ეს შეიძლება, იმიტომ რომ ხოლმე მხოლოდ სასჯელი და დასჯა არ არის მომდო გამოშავალი, ასე. ამისკენ მოულოცა მე უფე მოუწოდა უკაცრავად მე უფე თეოდორომაც მრევლს, რომ კი ბატონო, რა თქმა უნდა, შესანიშნავი, იმიტომ რომ მე უფე თეოდორე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად გრძნობს ამ როგორც მოძღვარი სულიერ პასუხისგებლობას, როგორც ჩვენი მოძღვარი ასევე მამა თეოდორე და იცის რომ ლოცვას რა დიდი ფასი აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ამიტომ მოუწოდებდა ლოცვის, კიდე ლოცვის ლოცვაზე მთავარი, როგორც აღნიშნა მამა მიხეილმა სულმა ჩვენ დასაუბრებში, ლოცვარის უმთავრესი გამოძიება იმისთვის, რომ ადამიანისთვის ილოცო და მთავარია, რომ ის ადამიანი მოეკოს, როდესღაც გონს და შეიძლება რომ როდესღაც თუნდაც მოვიდეს და თქვას, რომ ეს მე ჩავიდი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. როგორც მოვისმინეთ, ვალეში მცხოვრები მართლმადიდებელი ბატონი რობიზონ კოპაძე აცხადებს, რომ კათოლიკურ ლოცვის წიგნებთან და ხატებთან ერთად მან ამოიცნო ასევე მართლმადიდებლური ჟურნალი კარიბჭე, მისი ყდა, თუმცა იმედია შეკითხვებს პასუხს რეალურად გასცემს გამოძიება, ჩვენ ყველა ერთად ველოდებით გამოძიების პასუხს. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ იყავით ჩვენი სტუმრები. მე ჩვენს მსმენელს დამაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის შეკითხვებს პასუხობდნენ ვალეში მცხოვრები კათოლიკე შოთა გიქოშვილი და ვალეში მცხოვრები მართლმადიდებელი რობიზონ კოპაძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვისმენთ და გმადლობთ, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.